18 სექტემბერს მანუულის მუნიციპალიტეტში პირველი სასკოლო სანერგე მეურნეობა გაიხსნა. ორიზება პედაგოგების ინიციატივით ეროვნული საატყეო სააგენტოს ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორის მხარდაჭერითა და მანუულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის თანადგომით განხორციელდა. ორგანიზატორებმა მანუულისა და რუსთავის სკოლების მოსწავლეებს დაათვალიერებინეს ტერიტორია, სადაც შემდგომ ორ წელიწადში ხუთი სხვადასხვა ჯიშის 100,000-მდე ნერგი გაიზრდება. მათ ბოლო პატრონებაზე კი შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად უშუალოდ მოსწავლეები იზრუნებენ. სატყეო ტერიტორიაზე შეკრებილებმა იქორობა და ასუფთავეს. ამ აქციისათვის საჭირო ინვენტარით მოსწავლეები კავკასიის არასამთავრობო გარმოსდაცვითი ორგანიზაციის ქსელმა დააფინანსა. ეს ინიციატივა წამოვიდა პედაგოგებისაგან, სამოქალაქო განათლების პედაგოგებისაგან და მას სრულად დაუჭირა მხარი ეროვნულმა სატყეო სააგენტომ. ეგრეთ წოდებული სასკოლო სანერგე, რომელსაც ორმაგი დატვირთვა აქვს, ეს ჩვენთვის ტრადიციის აღდგენაა, რადგან მეტყევობაში სატყეო დარგში მუდმივად არსებობდა ხოლმე ასეთი სანერგეები, სადაც ბავშვები როგორც განათლებას იღებდნენ, დღესთან საწყის განათლებას, დღეზე ინფორმაციას იღებდნენ, პრაქტიკულ უნარჩვევებს იძენდნენ დღესთან დაკავშირებული საკითხებში, ასევე იქ აღზრდილი ნერგებით ხდებოდა ხოლმე ფართობების გატყევება. 100,000 ნერგი, აი საბოლოო შედეგი ეს იქნება, რომ ორ წელიწადში აქ აი ამ თითქოს ერთ შეხედვით პატარა ტერიტორიაზე 100,000 ნერგი იქნება, რომელიც ჩვენ მთლიანად გატყევებას დაეხმარება ჩვენი მხრისა. მოგეხსენებათ, რომ გვაქვს ძალიან ისეთ ბუნებისადმი ჩვენ დამოკიდებულება იყო ულმობელი და შესაბამისად მივიღეთ ის, რომ მთლიანად მიუხედავად იმისა, რომ ქვემო ქართლი ასეთი შესანიშნავი ბუნება ბუნებისა, მიუხედავად ამისა, მივიღეთ გახრიოკებული მიწები, გახრიოკებული მთები და იმის გამო, რომ ჩვენ დავიწყოთ ხელახლა ვაქციოთ აი მთლიანად მწვანე ბუნება, აი დღევანდელ დღეს შევიკრიბეთ ინიციატივა იყო ახს, როგორც სამთავრობო სტრუქტურები, ასევე შევიკრიბეთ ჩვეულებრივი მოქალაქეები, მოსწავლეები და ერთობლივად გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ ახალი ინიციატივას შთავბეროთ სული და დავიწყოთ ის, რომ რეალურად ვაქციოთ ის ოცნება, რომ მთლიანად იყოს სიმწვანეში ჩართული მთელი საქართველო. მოგეხსენებათ, ის მნიშვნელობა რაოდენ დიდია? გნებავთ ჟანგბადისთვის, გნებავთ წყლისთვის და ყველაფრისთვის, იმისთვის, რომ ბუნება მიხაროს და ადამიანმა სიხაროს, ამისთვის აუცილებელი პირობაა ტყე და ზუსტად ველური მოქმედების შედეგად ძალიან დიდი რაოდენობა ტყისა გაიჩეხა, აქ გამოიყვანენ ნერგებს დაახლოებით 2 წლის განმავლობაში აქ იქნება 100,000 ჩვენი ქართული ტყის ჯიშების ნერგები, რომელიც გადარგვაც მოხდება შემდგომ ჩვენი მოტკდებულ მასივებში. გარდა ამისა, მინდა აღნიშნო, რომ ამ პროექტის განხორციელებაში მონაწილეობას ღებულობენ ახალგაზრდები, ბავშვები. მა ისინი თავიანთი რუდუნებით გაზდიან ამ ნერგებს და გადარგავენ და თვითონ პროექტს მივესალმებით ყველანაირად და ადგილობრივი თვითმმართველობა ყველანაირად დაუდგება მხარში ამ პროექტის განხორციელებას. ეს იდეა გაჩნდა ესე, ჩემთან მოვიდა სამოქალაქო განათლების პედაგოგი ერთ-ერთი და მითხრა, რომ იქ არის ესეთი მშვენიერი ადგილი, სადაც შეიძლება ეს ადგილი თან გადავარჩინოთ და შეიძლება ამ ადგილზე გავაშენოთ ხეები. თუ დაუკვირდით, ზემოთკენ ზაფხულში იყო გადაიწვა ძალიან ბევრი ადგილი, ბალახს ცეცხლს უკიდებდნენ და თანაც ეს რეგიონი გამოირჩევა, ჩვენ ქვემო ქართლში ხეები არის ძალიან მცირე, ტყეები საკმაოდ მცირეა. თან სურდა ყოველთვის, რომ ბავშვებს ქონოდათ ბუნების სიყვარული, შეძლებოდათ ხეების მოვლა. ჩვენთვისაც და ჩვენი მომავალისთვისაც, შვილებისთვის, შვილშვილებისთვისაც ძალიან კარგია. მე ძალიან მომიწონა ეს პროექტი, იმიტომ აი თქვენ აქ მოვედით, ეს ახლა მიდიხართ თქვენ, ეს ჩვენაც ჩვენ ვირჩებით აქ, ეს ჩვენთვისაც და ეს ძალიან მომიწონა, ძალიან კარგი.